ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციას დღეს საგანგებო ბრიფინგით გამოეხმაურნენ ნაციონალურ მოძრაობაში. თინა ბოკუჩავას განცხადებით, ის ფაქტი, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ბუქარესტში დეკლარაციას მხარი არ დაუჭირეს, ღალატის ტოლფასია. შეგახსენებთ, რომ უმრავლესობის წევრების მხრიდან პროტესტის მიზეზი გახდა შესწორება, რომელიც ოკუპირებული რეგიონების შესახებ მომზადდა, თუმცა საბოლოო ტექსტში აღარ მოხვდა. თინა ბოკუჩავას დღეს უმრავლესობაში უპასუხეს. ივანიშვილის პარტიის წევრებმა მხარი არ დაუჭირეს ბუქარესტის დეკლარაციას. ეს არის ქვეყნის ღალატის ტოლფასი ქმედება. იმ რეზოლუციაში, რომელიც მიღებულ იქნა ბუქარესტში, არის მოწოდება საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებაზე გააუქმოს რუსული კანონი, შეწყვიტოს ძალადობა პოლიტიკური ოპონენტების, აქტივისტების, მედიის წარმომადგენლების და მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ, გათავისუფლოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ეს არის ძალიან სერიოზული პოლიტიკური გაერთიანება, რომელსაც ევროპარლამენტართა, მათ შორის ეუთოში მონაწილე დელეგაციათა გარკვეული ნაწილი მხარს უჭერს. და ის, რომ სააკაშვილი პოლიტიკური პატიმარია, ეს ამასთან დაკავშირებით შეეკითხონ ადამიანებს. ითხონ იმ ადამიანებს, ვინც იღებდა მონაწილეობას ხარჯების გაწევაში, როდესაც სააკაშვილი ბოტოქსის გასაკეთებლად მიდიოდა. ითხონ იმ ადამიანებს ასევე, ვინც ყოველდღიურ რეჟიმში განიცდიდა ზეწოლას, ან ვისაც ფული წაართვეს. ან კითხონ ბუტარობაკიძის დედას, ან გირგვლიანის განადგურებული ოჯახის წევრებს კითხონ. და თუ ამას ხალხს არ კითხავენ, მაშინ სტრასბურგის სასამართლოს კითხონ.